მოკლედ ჩემი შვილი და ძალიან ბევრი ბავშვი დიდხნიანი ესეთი ონლაინ თქვენი შვილის პატივცემულო დიდხნიანი ონლაინ გაკვეთილების და დისტანციური სწავლების მერე დღეს პირველად წავიდნენ სკოლაში. მოკლედ თბილისში, რუსთავში და ქუთაისში ხანგრძლივი პაუზის შემდეგ სკოლებში დღეს ზარები დაირეკება. Სულ რამდენიმე ხანში ამით სასკოლო პროცესი მთელ საქართველოში აღდგა, თუმცა უსაფრთხოების სპეციალური წესების მკაცრად დაცვა რა თქმა უნდა ძალაში რჩება. 186 სკოლიდან გვერდება ჩვენი ჟურნალისტი თამარ ყობახიძე და ის მოგვიყვება წესების შესახებ, თუ როგორ იცავენ წესებს და რა თქმა უნდა მოსწავლეთა ემოციებს პირველ დღეს, მას შემდეგ რაც თუნდაც მასწავლებლების ემოციებით საინტერესოა. თამარ, დილამშვიდობის. დილამშვიდობის აგოდერძი, ამ სასწავლო წელს უკვე მეორედ მიწევს გითხრათ ის, რომ ბავშვები საკლასო ოთახებს უბრუნდებიან პანდემიის გამო შეწყვეტილი სწავლა ისევ სკოლის კედლებში გრძელდება. როგორც აღნიშნეთ, ჩვენ 186 საჯარო სკოლაში ვიმყოფებით. ზარის დარეკვამდე, პირველი ზარის დარეკვამდე დაახლოებით 20 წუთი რჩება, თუმცა შეიძლება ითქვას, რომ ბავშვები მზად არიან რამდენიმე თვის წინ მიტოვებული მერხები დაიკავონ. არ ვიცი ეკრანის მიღმა რამდენად აღქმადია და რამდენად ხდება მაყურებელი, თუმცა აქ სადღესასწაულო განწყობა ნამდვილად იგრძნობა ბავშვებს. შეიძლება ითქვას, რომ ორმაგად უხარიათ სწავლის დაწყება და თანატოლების ნახვა. დილამშვიდობისა ბავშვებო, გილოცავთ პირველ რიგში სწავლის დაწყებას. საინტერესოა, გუშინ ღამე თუ ნერვიულობდით ამდენი თვის შემდეგ ისევ რო ბრუნდებოდით სკოლაში? დიახ, ძალიან ნერვიულობდი. რა მოგინატრა ყველაზე მეტად აი ამდენი თვის განმავლობაში? მერხეთან ჯდომა და ზარის ხმა მომენატრა, კლასელების ნახვა მინდოდა, მასწავლებლების. პირველი რას გააკეთებ, როდესაც შეხვალ უკვე სკოლაში და დაიკავებ შენს მერხს? ალბათ ხელს ავიწევ და მასწავლებლებს ვეტყვი რომ დაფასთან გამომიძახოს. რავი, ეს ხელი საწევა ყველაზე მეტად ენატრებათ ბავშვებს. მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. ასევე აქ არიან მეექვსე, მეშვიდე, მერვე კლასელები და ისინი უფრო გამოხატავენ ამ სიხარულს, ხო? თქვენ საინტერესოა, ყველაზე მეტად რა გაგირთულდა დისტანციურ სწავლების დროს? რა იყო ის თავარი? დისტანციური სწავლების დროს იყო ძალიან რთული ის, რომ თვითონ აი ჯერერთი კომპიუტერთან გვიწევდა ჯდომა და ეგ მაინც ჩვენთვის ძალიან დიდი, ანუ ძალიან დიდი სირთულე იყო და ძალიან გვიჭირდა, რომ ანუ დასწრებოდით, ანუ მაგრამ მეტი გზა არ ქონდა და ესწრებოდი ბოლომ. დიახ, რომ მეტი გზა არ ქონდა, ამიტომ თან ჩვენი სიცოცხლებსაც უნდა გაუფრთხილდეთ. ეს COVID-19 არის გავრცელებული და აუცილებლად გჭირდება, რომ ერთმანეთს გაუფრთხილდეთ. იყო რომელიმე საგანი, მადლობა, რომელიც ყველაზე მეტად გაგიჭირდათ აი ამ დისტანციური სწავლა? დიახ, სპორტი იყო, რომელიც ძალიან რთული იყო დისტანციურად. მასწავლებელი რას გვეუბნებოდა, დასუსტებით ვერ ვაკეთებდით. აი, საინტერესოა, სპორტის გაკვეთილი როგორი იყო თქვენს ოთახში, ხო? აი, რა მოძრაობებს აკეთებდით, ან რა იყო მთავარი დავალებები, რასაც ასრულებდით? ჩვენ ვარჯიშებს ვაკეთებდით, უბრალოდ ვარჯიშობდით ჩვენ. ჩვენი ვარჯიშები უნდა მოგეძიებინა, ორი ვარჯიში და იმებს გაკეთებინებ და მასწავლებელი. ესე იგი, სპორტი გაგიჭირდა და ალბათ მათემატიკაც, ხო? მე ასე ვფიქრობ. როგორც ვიცით, აქ პანდემიის გამო სამინისტრომ დააწესა პირბადის ტარება მე-5 კლასის ზემოთ, ხო? თქვენც გიწევთ, რომ ატაროთ პირბადე. რას ფიქრობთ, გაგიჭირდებათ მთელი ამდენი გაკვეთილი 2 საათამდე, რომ პირბადე გეკეთოს თან სწორად, ხო? კი, მაგრამ შეიძლება რომ მოვითმინოთ ცოტა ხანი. და ესე შეასრულო რეკომენდაცია. შენ რა გინატრებოდა ყველაზე მეტად სკოლაში? ბავშვებთან ერთად ყოფნა და სწავლა. თავარი ალბათ ბავშვებთან ერთად ყოფნა. ასევე საინტერესოა, თუ არის კონკრეტული საგანი, რაც ყველაზე მეტად მოგენატრა, რომ ჩატარდეს საკლასო ოთახში, ან თუნდაც პედაგოგი თუ გაგვიმხელთ რომელიმე საგანი? მუსიკა. მუსიკა? კი. იმიტომ რომ გვამღერებს ხოლმე ხანდახან მასწავლებელი. იქ ახლა დისტანციურზე იქ ვერ გამოამღერებ და ანუ ვერ ვიმღერებდით იქ კარგად და კიდე ვიყო სპორტი. კი, ვარჯიშობდით და გვიკითხავდა ვიღაცა სპორტსმენებზე, მასწავლებელი დავალებებიც ჰქონდა, მაგრამ მაინც მინდოდა რომ სპორტის დარბაზში მე ვარჯიშა. შენ რომელი საგანი გაგიჭირდა დისტანციურად? მე არაფერი არ გამჭირებია. ყოჩაღა დიჯექი კომპიუტერთან, ხო? და ასე ესწრებოდი გაკვეთილებს. და საინტერესოა, აი ეს პერიოდი რას ეტყვით ანატოლებს, როგორ უნდა გამოიყენონ ბავშვებმა საკლასო ოთახში გატარებული საათები? აი შენ ერთი მოსწავლე რას ირჩევ შენს თანატოლებს?
ძალიან მომენატრენ პირველი ამას ვიტყვი ჩემი კლასელები და რა ვიცი დაცულები ვიყოთ აკოფიერად გამოიყენა დიახ და რა ვიცი რა შევასრულოთ რეკომენდაციები იმისთვის რომ დავრჩეთ საკლასო და ყველაფერი გქონდეს წამოღებული რომ თავი დავიცოთ ოჩა კარგი ბავშვები ხართ წარმატებებს გისურვებთ ასევე სამინისტრო მიიღო გადაწყვეტილება მშობლებს შეეძლოთ აერჩიათ სწავლის მოდელი ან ბავშვები დაებრუნებინათ საკლასო ოთახში ან ისევ დისტანციურად დაიტოვებინათ თქვენ როგორც ჩანს სწავლის ეს მოდელი არჩიეთ და ბავშვები დააბრუნეთ თქვენი შვილი დააბრუნეთ საკლასო ოთახში რას ფიქრობთ რატომ არის მნიშვნელოვანი ბავშვები დაბრუნდნენ სკოლაში. Ну, амазе მე მგონი სადაო არაფერია, რომ კი ონლაინ სწავლებაც ნორმალურად მიმდინარეობდა, ასე ვთქვათ, ჩვენი მასწავლებლები ყველაფერს ცდილობდნენ და მაქსიმალურად ეს ისაშუალებაც იყო სწავლის მხრივ ბავშვებმა ყველაფერი მიიღეს, მაგრამ ეს სოციალური ურთიერთობები, ფსიქოლოგიური განვითარებისთვის და იმისთვის, რომ ბავშვი ნორმალურ ადამიანად ჩამოყალიბდეს, ესე უხეშად რო ვთქვათ, აუცილებელია და ამიტომ, ну, მეც გადავწყვიტე, რომ ეს ასე ვიყოთ, რა თქმა უნდა, ასე ჯობია. სადაო საკითხი მე მგონი არ არის. იმის საშუალებაც ყოველას აქვს, რომ ნუ ისაც რაღაცა პრობლემა აქვს ან შიში აქვს, ონლაინ ჩატარდეს ეს ყველაფერი. წარმატებებს უსურვებთ. მშულს ასევე საინტერესოა, ეს იყო პერიოდი, როდესაც მშობლები ყველაზე ხშირად ესწრებოდნენ საკუთარი შვილის გაკვეთილებს, ხო? თქვენ რას ფიქრობთ, ესე აკვირდებოდით ყოველდღე ჩატარებულ გაკვეთილს? რა იყო მთავარი სირთულე ბავშვებისთვის, რაც უჭირდათ ამ დისტანციური სწავლა? თავარი სირთულე ჩემთვის და ჩემი მარიამისთვის იყო ის, რომ გვიჭირდა მეგობრების გარეშე და მასწავლებლის გარეშე სახლი და ესე დისტანციურად სწავლება. მარიამი არის პირველ კლასში, დისტანციურად შევისწავლეთ ანბანი და შესაბამისად იყო ძალიან ბევრი სირთული ამასთან დაკავშირებით. წარმატებებს გისურვებთ, ასევე რეკომენდაციების ნაწილი, რა თქმა უნდა, ისევ დარჩა, ისევ ისეა, უბრალოდ პირბადის ტარება დირექტორი უნდა დავიჭიროთ, რომელიც დილიდან ფუსფუსებს, რომ დახვდეს მოსწავლეებს. თამარ მამსიკაშვილი 196-ე საჯარო სკოლის დირექტორი. ქაბატონი თამა, პირველ რიგში თქვენი ემოციები, უკვე მეორედ გიწევთ გახსნათ სკოლის კარი და ბავშვები მიიღოთ. ემოციები ნამდვილად ამახელვებელია, საგანგებო სამზადისი ჰქონდა იმ რეგულაციების მიხედვით, რომელიც მოგვეთხოვება სკოლებს. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ყველა ის წესი სასწავლო პროცესში, საკლასო ოთახებში იყოს დაცული, სკოლა მომზადებულია. სამინისტრო მუზრუნველყო სკოლების მომარაგება ყველა იმ საჭირო ინვენტარით, რომელიც ამ პანდემიის პირობებში რეგულაციებში გჭირდება. ნახავთ თქვენ, რომ ყველგან არის, ასე ვთქვათ, თავარი ეს სადეზინფექციო სითხეები, თერმოსკრინინგი ჩემოდია მოსწავლეების საკლასო ოთახებში, დისტანცია რაც თავარია და ფიქრობ, რომ აი ამ გამოწვევას სათანადო დავძლევთ და შვიდობით, ასე ვთქვათ, შეუდგებით. კარგი, და ბოლოს თქვენი ემოციაც მაინტერესებს. თუ ნერვიულობდით როგორც დირექტორი? რა თქმა უნდა, ნერვიულობდი, რა თქმა უნდა. პასუხისგებლობა პირველ რიგში არის ადმინისტრაციაზე, დირექტორზე, რათა თითოეული მოსწავლის უსაფრთხოება იყოს დაცული. დიახ, ქაბატონი თამარ, საინტერესოა ბოლოს რომ მოვასწროთ, ვინ აიღებს პასუხისგებლობას და ვინ გააკონტროლებს ბავშვებს შორის დისტანციას პირბადე რამდენად სწორად? ანუ ჩვენ სპეციალურად საგაკვეთილო რეჟიმი განრიგი შედგენილი გვაქვს იმ გვარად, რომ მაქსიმალურად მოხდეს კლასების ისე შესონებებზე გამოსვლა, რომ დისტანცია იყოს. ამას პასუხისგებლობას იღებს სკოლის ადმინისტრაცია, კლასის დამრიგებლები, შედგენილი გვაქვს განრიგი მორიგეობის, რომელიც უშუალოდ ამ პროცესს დააკვირდება და გააკონტროლებს. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ და ბოლოს რომ მითხრათ, რომ მოვასწროთ, როგორც ვიცით, სასადილოები აღარ იმუშავებს. სასადილოები და ასე ვთქვათ, გარკვეული წრეები ამ ეტაპზე არ ფუნქციონირებს. წარმატებებს გისურვებთ, გისურვებთ, რომ დარჩეთ საკლასო ოთახებში. როგორც უკვე მოისმინეთ ჩართვის დასაწყისში, რუსთავში, თბილისში და ქუთაისში დღეს საკლასო ოთახში ბრუნდებიან მოსწავლეები, რაც მთავარია. ჩვენს მოსწავლეებს ვუსურვოთ, რომ პანდემიის გამო აღარ მოუწიოთ დისტანციური სწავლება და ეს სასწავლო წელი მათთვის იყოს წარმატებული და რა თქმა უნდა შედეგიანი. ძალიან დიდი მადლობა. მოდი წარმატებები ვუსურვოთ
რომლებიც ამთავრებენ სკოლას, ამათვის ძალიან მნიშვნელოვანია მე-12 კლასელებისთვის, რომ აი ბოლო სემესტრი მერხებთან იყვნენ, იმიტომ რომ დასამახსოვრებელია სკოლას ამთავრებდა, ახალი ცხოვრების ეტაპი დაიწყება შემდეგ უკვე უმაღლეს სასწავლებლებში და ამიტომ დამამთავრებელი კლასისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ისევე როგორც დაწყებითებისთვის. პირველ კლასელები ასე ფიზიკას, სპორტს გაკვეთეს ასე რომ ესწრებოდნენ ხოჯობი არო მერხთან. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. აფსოლუტურად შემდეგ უკვე წლების შემდეგ რომ დიდი მადლობა თამარ კობახიძეს, რომელიც 186-ე საშუალო სკოლიდან გვერდებოდა.